გამარჯობა, მაგრამ მე ესა დაბრუნდი და როგორც გითხარით, მე ორი ნაწილის გადავიღებდი. მე ციტის წეხა ვიღებ. უბრალოდ დავწერ სტრიქებს. და ათწეულია. და ეხა რაღაც მომდი ყვავილები. პირველ ნაწილში არც ისე კარგად იმასე უქნია. არ მე იმას ვქნათ. ანუ არც ისე კარგად არ სამი ლაიქი დამხვდა. მაგრამ არაფერს 5 ლაიქს ველოდი. ის გიხდით ამისთვის და კაი მოდი გავაგრძელოთ 800 მაგარია. ეხა რაღაცები დავამატეთ ჩემს სახლში კიდე განახებთ. შევიდეთ. აი ეს აქ დავამატე. ეს სკამი, ეს ესენი, აი ეს. და სახტუნაო, იცით მგონი. კარგით, წავიდეთ ზალაში დავამატე. ეს ორი ეს, ანუ ორი ეს. ეს აქ ელენე გეიმერ 12 რა წერია. ეს სკინი მე არ გამიკეთებია, ვიღაცას ქონდა იმაში. იმავს ქენი დავაცკაპე. ანუ ესეთი ქონდა. დავდაკიდა ეს სკინი ავიღე. ჩემი ძველი სკინი ესეთი იყო აი. ესე იგი ეს მეცვა, ეს შარვალი მეცვა, თმა აი ეს მქონდა ყვითელი თმა რაც მქონდა მე თავიდან. რაც მაგ ანუ თლიან რობლოქსში ეს გვირგინი მეფარა და სათვალეები მე არ მეკეთა. შემიძლია ხა დავდგე, მაგრამ არ მინდა. ხო, მე დავამატე ეს გულის თარო. ეს ჩემი ჩვენი წარმე. მოშებულა. დაი. უხმე შარც აი ეს დავამატე მხოლოდ პატარა ბავშვის. ეს კომში დანარჩენი არაფერი არ დამატებია. კარგით. აქ გადავიდეთ ახლა სკოლაში. სკოლაში დავამატე მაგი და ესეთი და მეტრაფ. ესეთი ძალიან მაგარი ეს მომწონს ამე. კაი, ეხა მოდი ჩვენ იმას ვქნათ. ეს რობანა ვითამაშოთ. ოუ, აქ რა მინდა. და მე ავიღებ ფულს და რაღაცებს. ეს მოდი. ეს. ეხა შემოვლენ რაღაცები. ეხა აქ ავინა პირველ ადგილზე ეს. პირველ ადგილზე არის ეს, მეორე ადგილზე ვარ მე. მესამე ადგილზე არის ეს, მეოთხე ადგილზე ეს და მეხუთე ადგილზე ეს. ანუ ორი ვერსიაა ეს. მე მეორე ადგილზე გავედი. ანუ ჩემს რა იყო. ხანდახან პირველ ადგილზე გავდივარ ხოლმე. ყოველთვის არა, მაგრამ ხანდახან აი ახაც პირველ ადგილზე ვარ. მაგრამ გზა უნდა შეამოკლოთ რა. აი ეს რომ მიდიხარ, დიდი გზა ხო არის? ხო და აი ესე ვამბობ მე. ეჩადე ისეთი რო იქნება. აი ესე რომ მოამოკლო რა, ისინი რომ აღარ გაიარო, ეს უფრო მალე მიხვალ. კარგი. უკვე 30 ვაკ, მაგარი. ეს უსენი ამოდის და ერთ-ერთი გუბელი არ მომივიდა რა. გუბელი არის ყველაზე მაგარი აქ. ჩანდა, მოგთო დასაცავი. აი ეს кайკეთ უნდა გაიქცე. სანამ ის მოსულა, სანამ ის მოსულა ჩანდაბასიო. მეორე ადგილი ნამდვილად. ან მეოთხე ნახოთ. არის. აკაზე მეტყვის რომ პირველ ადგილზე ვარ. მოდი ან უკვე. რას უმე მხდება? ეს იმიტომ ხდება მე, ან როის მაგ რა ქვია. პირველ ადგილზე ვარ. ჯანდაბა მანდ შემოკლა მიხვდა.
მოიძახლა ჩემი დეოს უყურებს, იმედია ის ვიდეო ავა 10 ლაიქზე. ჯანდაბა მესამე. კაი რა, მეგობრები დაგიბრუნდები. გიბრუნდებით მეგობრებო. ვაგრძელებ და 10 ადგილზე გავედი. კაცრავად. დაგიბრუნდებით, ბოდიშ გეხდით რა უკვე მეორეთ. მეგობრებო, დაბრუნდი, გავედი პირველ ადგილზე. და ახლა მომატებს 150. 150, იმ 25-ს დამიჩენებს 300 მაგარია. 300 მაგარია. კარგი, მეგობრებო, სულ ეს იყო ჩვენი ვიდეო. თუ მოგწონა, დალაიქეთ და კომენტარზე შეხვდებით.